სტუდია მონიტორის ძარცვის ფაქტს ახალგაზრდა იურისტებიც ეხმაურებიან ასოციაცია საგანგებო განცხადებას ავრცელებს და სასწრაფო გამოძიების ჩატარებას მოითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით 22-ის სტუდიიდან 6 კომპიუტერი, 2 სამონტაჟო, 2 კამერა და 1 შტატივი წაიღეს. დაკარგულია ასევე ჟურნალისტების სამუშაო მასალებიც. სტუდია მონიტორი დამოუკიდებელი ჟურნალისტური გაერთიანება, რომელიც ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლების რეალიზაციის კუთხით მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევა. ის ამზადებს ჟურნალისტურ გამოძიებებს და განსაკუთრებული დატვირთვა აქვს საზოგადოების წინაშე. ნათქვამია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრის განცხადებაში.